Ისევ შეფასებების თემაა ვაიმარის სამკუთხედის ფორმატის ლიდერების მოთხოვნა გააუქმოს საქართველოს ბოლო დროს მიღებული კანონები. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სწორედ აღნიშნული კანონები გახდნენ მთავარი შემაფერხებელი ევროინტეგრაციის გზაზე. ხელისუფლებაში კი აცხადებენ, რომ კანონების გაუქმებას არაპირებენ და ყველა ვინც მსგავს მოთხოვნას აყენებს კონკრეტული არგუმენტები უნდა წარმოადგინოს, რომელი ნორმა ეწინააღმდეგება ევროპულ პრინციპებს. საფრანგეთის პრეზიდენტმა, გერმანიის კანცლერმა და პოლონეთის პრემიერმა რამდენიმე დღის წინ შეშფოთება გამოთქვეს საქართველოში არსებული პოლიტიკური სიტუაციის გამო და საერთო განცხადება გაავრცელეს, სადაც ნათქვამია, რომ ისინი ვერ დაუჭერენ მხარს ევროკავშირში საქართველოს გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნას იქამდე, სანამ ქვეყანა არ შეცვლის ამჟამინდელ კურსს და არ გააუქმებს ბოლო დროს მიღებულ კანონმდებლობას. Საერთოდ არ მაინტერესებს არანაირი კანონი. Საერთოდ ეხლა წყდება საქართველოს ისტორიული გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ ახლა. Საით მივდივართ. Არანაირ კანონს ეხლა მნიშვნელობა არ აქვს. Არანაირ პარტიას, არანაირ სამოქალაქო საზოგადოებას, არანაირ მედიას. Ყველაფერი არის გაუფერულებული ჩვენს მთავარ ამოცანასთან შედარებით. Ევროპული გზა თუ გვინდა, მაშინ არჩევნების შედეგები უნდა გაბათილდეს და ახალი არჩევნები ჩატარდეს. Არავითარ კანონის გაწვევას, კიდევ ერთხელ მიღებას თუ არ შედეგ მნიშვნელობა არ აქვს. Მანამ სანამ სამი ლიდერი გააკეთება განცხადებას, არაერთი მოწოდება, განცხადება, ევროპარლამენტის რეზოლუცია იყო, რომელიც ეხებოდა და ბევრი სხვა კიდევ ჩვენი ამერიკელი პარტნიორების უკიდურესად ძველი განცხადებები და ლიდერების ამ კანონთან დაკავშირებით, პირველ რიგში რაც ეხება რუსულ კანონს და ასევე სხვა კანონებს, როგორც კი მიგვი მოგეცემა საშუალება კოალიციური ხელისუფლების და კოალიციური მთავრობის ამ ეგრეთ წოდებულ გამჭვირვალეთ რუსულ კანონს, თავის შინაარსით, რეპლიკას აუცილებლად გავაკეთებთ. ამიტომ ეს არის სწორი მოწოდება და რა თქმა უნდა, თუ საქართველოს სურს, რომ წავიდეს ევროატლანტიკური გზით და ევროპული ინტეგრაციით, მას უნდა კონდეს კანონები საერთაშორისო სტანდარტის და რუსული სტანდარტის. Ამიტომ უნდათ, რომ რაღაცა ფულის დახმარების გამო ის კანონები, რომელიც არის ჩვენი ტრადიციების დამცველი, გავაუქმოთ და თან ამ კანონებს არა მარტო ჩვენი პარლამენტის გადაჭერა აქვს, უკვე იმ 1.2 მილიონ ადამიანის გადაჭერა აქვს, რომელმაც ჩვენ მხარი დაგვიჭირა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რო არ დომებოდა ქართულ საზოგადოებას გამჭვირვალობის კანონი და LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონი, მაშინ ჩვენ მხარს არ დაგვიჭერდა. შესაბამისად, ეხლა მინიმუმ შეურაცხყოფა ევროკავშირის ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ ქართველი ხალხის მიერ მხარდაჭერილ კანონზე გვეუბნება, რომ გააუქმე და ფულს გადაგიხდითო. ევროინტეგრაცია ეს არის პროცესი, ეს არ არის ერთი რაღაცა განცხადება ან რეზოლუცია, რომელსაც მიიღებს ევროკავშირი. ეს პროცესია, რომელიც გულისხმობს იმ სტანდარტების მიღწევას, რომელიც აუცილებელია ევროკავშირში გაწევრიანებისათვის და LGBT-ს პროპაგანდის თემა აი ამ ჩამონათვალში ნამდვილად არ შედის, თუკი ეს პროპაგანდა არსებობს და თუკი ეს პროპაგანდა სახელმწიფოს ეროვნულ უსაფრთხოების თემას უპირისპირდება. გასაკვირველია, ეს იმას არნიშნავს, რომ ვიღაცის უფლება უნდა დაირღვეს გინდა ამ თემის წარმომადგენელის და გინდა ნებისმიერი სხვა უმცირესობის. მაგრამ პროპაგანდა თუ არ უნდა შემოიჭრას ჩვენ ოჯახებში, ჩვენს ყოველდღიურობაში, თუ ვიცავთ ჩვენ თვითყოფადობას, ეს ნიშნავს ეროვნული ინტერესის დაცვას და არა ევროკავშირის რაღაც სტანდარტის უარყოფას.